ბათუმში თამარის დასახლებაში თბილისის წამყვანი კლინიკების ექიმ-სპეციალისტების მონაწილეობით აფხაზეთიდან დევნილებისთვის უფასო სამედიცინო გამოკვლევების აქცია მიმდინარეობს, რომელიც აფხაზეთის ჯანდაცვის სამინისტროს ორგანიზებით იმართება. გამოკვლევების მიმდინარეობას აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე გიორგი ჯინჭარაძე აფხაზეთისა და აჭარის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრებთან ერთად დაესწრო და ბენეფიციერებს გაესაუბრა. ისარგებლა 1000-მდე ბენეფიციარმა და ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია ჩვენი მთავრობისთვის. აფხაზეთის მთავრობის სხდომაზე მინისტრებს დაევალათ 2026 წლის პროგრამები და პროექტები, რომელსაც ისინი წარმოადგენენ, უნდა იყოს მორგებული ჩვენი დევნილი საზოგადოების საჭიროებებზე და კეთილდღეობაზე. ჩვენი რეგიონის პროგრამები, რომელიც არის პრაქტიკულად ყველა ჯანდაცვის რისკზე ორიენტირებული, პრიორიტეტულად ემსახურება და აფინანსებს ჯანდაცვის მიმართულებით და სოციალური მიმართულებით აფხაზეთიდან დევნილ მოსახლეობას. მე წელს პირველად ვარ, გავიარე ენდოკრინოლოგთან კონსულტაცია. ყველაზე საინტერესოა, რომ ერთ სივრცეში ტარდება, ძალიან კომფორტულია და მადლობა ამ პროგრამისათვის.